სახიობმა ჯეიმს მაკევოიმ საიდუმლოდ თავის მეგობარ გოგონაზე იქორწინა. მან ორწლიანი ურთიერთობის შემდეგ ურთიერთობა ლიზა ლიბერატისთან დააკანონა. წყვილი მოგზაურობიდან ცოტა ხნის წინ დაბრუნდა. პაპარაცებმა ლიზა საქორწინო ბეჭდით დააფიქსირეს. შეგახსენებთ, რომ ეს მსახიობის რიგით მეორე ქორწინებაა. მანამდე ჯეიმს მაკევოი 11 წელი ანა დაფიზე იყო დაქორწინებული და მათ 9 წლის შვილი ჰყავთ. სულ რამდენიმე დღის წინ ჰიპ-ჰოპ არტისტმა კანიე უესტმა ახალი ალბომი ჯესუსის კინგ გამოუშვა. მან საკმაოდ ვრცელი ინტერვიუ გააკეთა ალბომის მუშაობის პროცესთან დაკავშირებით. ინტერვიუს საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოჰყვა საზოგადოების მხრიდან. რეპერი აღნიშნავს, რომ ჩანაწერის შექმნა მას ღმერთთან დაახლოებამ შთააგონა, თუმცა რელიგიური ორგანიზაცია The Church of Satan ლეგენდარული ჰიპ-ჰოპ არტისტის ტვიტერზე შემდეგ პოსტს აქვეყნებს. სატანა კანიეს ყველაზე დიდი მეგობარი, რადგან წლების განმავლობაში სწორედ მისი წყალობით ინარჩუნებს ის ადგილს მუსიკალურ ინდუსტრიაში, წერენ ორგანიზაციის წევრები. ელთიმი კლასიკ როკის ინფორმაციით, Black Sabbath-ის ყოფილი ფრონტმენის ლეგენდარული მუსიკოსის ოზი ოსბორნის ახალი ალბომი 2020 წლის იანვარში გამოვა. ამის შესახებ განცხადება მომღერლის მეუღლემ, შერონ ოსბორნმა გააკეთა. მისი ინფორმაციით, ოზიმ ალბომზე მუშაობა უკვე დაასრულა. წელს ოზის ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები ჰქონდა, თუმცა ახლა უკეთ გრძნობს თავს. მან ალბომზე მუშაობა ახლახან დაასრულა და ჩანაწერი იანვარში გამოვა, განაცხადა შერონმა. ახსენებთ, ბოლო 10 წლის განმავლობაში ეს მუსიკოსის პირველი სოლო ნამუშევარი იქნება.